ეთერშია გადაცემა სიმღერის პრემიერა. კიდევ ერთხელ საღამო მშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო და ჩვენო მაყურებლებო, ვინც ახლა ამ წუთებში გვატევნებს თვალს ჩვენს Facebook ვერძე რა ლაივ ეთერში. მე გახლავართ რუსა სერგია და შემოგიერთდით გადაცემით სიმღერის პრემიერა. კიდევ ერთი სტუმარი მყავს ხაზზე, ზალიკო მაისურაძე, რომელსაც მივესალმები. მოგესალმებით ყველას. დიდ მადლობას გიხდით მოწვევისთვის ყველას. გაიხარე, დიდი მადლობა პირიქით ექსკლუზივისთვის. პირველად ხარ ჩვენთან და იმედი მაქვს წარმატებული აღმოჩნდება ეს სიმღერა, რომელსაც ქვია თუ ასე ტურფა. ამ სიმღერის შესახებ რომ მოგვიყვეთ. ამ სიმღერის ისტორია ძალიან დიდია, იმიტომ რომ ეს სიმღერა მოკლედ თიანეთში შავერდაშვილი იყო ერთი ქალი ივლიტა მოკლედ და მე მაგას დაუწერი ასე რომ ვთქვათ თლიანად და მე ონაშვილის აი ზუსტად ვერ დავაზდე მაგრამ ეს ვიცი იმის ნათესავებმა რომ შავერდაშვილის შექმნილი არის ეს სიმღერა რა ივლიტა შავერდაშვილის და მე ეს ჰამლე გონაშვილის ერთ-ერთი აი არ ვიცი სასწაული იყო ეს კაცი ვინ სიმღერა ეს სიმღერა და რა ვიცი აი მის მე ძალიან მიყვარდა ძალიან ჩამევარდა გულში და რა ვიცი და სულ მინდოდა რომ ჩამეწერა და ჩემ მეგობართან ჩავწერე ეს სიმღერა არანჟირება გამიკეთა ზაზა გოჩიტაშვილმა და კიდევ იმან რა ქვია დამეხმარა მუსიკა და ის გავაკეთეთ ჩვენი შექმნილი არის ზურა ბარბაკაძეს მოვიკითხავ კიდე ჩემ მეგობარს. აა ზურა ბარბაკაძეს მეც მოვიკითხავ. კი ჩვენი ახალი ძალიან მეგობრობ და რა ვიცი და თითქმის მე კიდე ძალიან დიდი პაუზა მქონდა ამ სიმღერასთან, იმიტომ რომ მე გავობდი თან თამსახიობობ და ბერფიმში ვარ და ამიტომ თან სწავლობ, თან მუშაობ, თან რაღაც და აი ისე დატვირთული ვიყავით, ამ გავობდი რომ ვერ ვასწრებდი რა, რომ სიმღერა ჩამეწერა ან რაღაც, თორე ისე გავობით და სიმღერით ანსამში ვიყავ იმეჯი ვღეროდი თავიდან. და მქონდა რა, საპატრიარქის გუნჩიც ვიყავ, გალობზე გუნჩი და კეთილი. ძალიან გაგმეს ემსახურებით, ზალიკო. ძალიან კარგი. ეს თქვენი პირველი სოლო ნამუშევარია? მე დამეკარგა, მქონდა ადრე ჩანაწერები და ასე რომ ვთქვათ პირველი ჩანაწერია ეხლა და ვაპირებ ასე რომ ვთქვათ გაგრძელებას. ძალიან კარგი. კეთილი და სამომავლო გეგმებზეც თუ გეტყვით ორიოდე სიტყვით. დაიწერა სიმღერა, მოკლედ მინდოდა ჩამეწერა, მაგრამ ვერ მიიღეთ პანდემიის გამო რაღაც მე თვითონაც ვერ მოხერხდა ხო, ვერ მოხერხეთ თან დავშავდი რაღაც ფეხი. ფეხიც ახლა თავაშირში მაქვს, ასე რომ თქვათ ძალიან ვიტკინე და ვერ დავდივარ. ხო და ესე მომიხდა რაღაც, რა ხდება რა, ყველაფერი უფლისნება ასე თქვი განსაცდელები, მაგრამ მაინც ვიბრძოლებ და გავაკეთებ ყველაფერს, რა მომინდომო მთავარია ადამიანმა ყველაფერს. მთავარია მოწადინებული ხართ და ასე თქვათ არ ჩერდებით. კარგი ზალიკო, მაშინ ისღა დამრჩენია რომ ჩვენს მსმენელებს მოვასმენთ მოწვევისთვის, ზაზას ვეტყვი ყველას თეოს და რავი თქვენ გუნდს ერთობლივად დიდ მადლობას გიხდით მოწვევისთვის. გაიხარეთ და თქვენს მადლობა ძალიან დიდი ექსკლუზივისთვის კიდევ ერთხელ. მოვისმინოთ სიმღერა და მე თქვენ დაგემსჩვიდობებით ზალიკო, წარმატებებს გისურვებთ. გაიხარეთ, მადლობა. კიდევ გელოდებით ახალი სიმღერის პრემიერით. მაშასე თუ ასე ტურფა ქვია სიმღერას, მე კი დაგემშვიდობებით შემოძვირფასებო მომავალ ხუთ შაბათამდე. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და ბედნიერ საღამოს გისურვებთ.